მოგესალმებით მარწყვის ჩითილების სათბურიდან, ეს არის ჯიში კაპრილო. რეკომენდაციას გავუწევ ამ ჯიშს, ვინც იწყებს ბიზნესს. პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ ჩვენი მარწყვი ჩითილი არის დაცულად დამზადებული, არ აქვს საერთოდ მიწასთან შეხება ჩითილს, წკაფსაც ვიღებთ ახალი დარგული ძირებისგან, რომლებიც გვაქვს ჩვენ თაროებზე და მიწასთან შეხება საერთოდ არ აქვს და დამზადებულიც, როგორც ხედავთ, არის გაპოლილად და არის გარანტირებული ჩითილი, არანაირი დაავადება ამას არ ექნება და ახალ ნიადაგში გადავა უკვე ჯანმრთელი ჩითილი. შეკვეთებს ვიღებ, შესაკვეთად უნდა დამირეკოთ ნომერზე 557 79 55 88. ფასი არის 1 ლარი, მიწოდება გვაქვს საქართველოს ნებისმიერ კუთხეში, თუ შეიძენთ 1000 ძირიდან ზემოთ, რა თქმა უნდა დაემატება ტრანსპორტირებაც. რატო ვუწევ რეკომენდაციას ამ მარწყვს? ეს არის უწყვეტ რეჟიმში მსხმოიარე მარწყვი, შენახვადი მარწყვი, უძლებს ტრანსპორტირებას და ბიზნესისთვის არის საუკეთესო და მომგებიანი ჯიშის მარწყვი. საუკეთესო პირობებში თუ გექნებათ და მოვლით, იძლევა კილო ერთი ძირი 2.700 და ჩვეულებრივ პირობებში იძლევა კილოს 300 ერთი ძირი. რაც შეეხება ამ ჯიშს, ეს არის ჩამოტანილი ჯიში საზღვარგარეთიდან ჩვენთვის, ჩვენ თვითონ გვაქვს ამის სათბურები, შეგიძლიათ მობრძანდეთ და ნახოთ და უკვე ჩვენ რეალიზაციას ვუკეთებთ ასე ჩვენივე სათბურებიდან დამზადებულ ჩითილებს. ჩვენ გვაქვს, როგორც ხედავთ, დახურული ფესვით და უკვე არის დასარგავად გამზადებული, ასე რომ ვისაც გინდათ რომ შემიკვეთოთ, უნდა დამირეკოთ ნომერზე 557 79 55 88. რაოდენობა მაქვს, მზადდება და ასევე ვიღებ შეკვეთებსაც, გვექნება მთელი წლის განმავლობაში ჩითილები. ასე რომ კიდე ერთხელ შემოგთავაზებთ და რეკომენდაციას გავუწევ ჯიშ კაპრილოს, ვინც აპირებს ბიზნესში შებიჯებას მარწყვით და გისურვებთ ყველას წარმატებებს.